დადასტურდა ინფორმაცია იმის შესახებ, რომ ჩვენი დროით 12 საათსა და 36 წუთზე მზე ჩაქრება, რაც იმას ნიშნავს, რომ 8 წუთში დედამიწაზე სინათლე სამუდამოდ გაქრება. ეს ზოდები მაგრამ ეს არ არის სამეცნიერო ფაქტი. ეს მზე ჩაქრება. შენი ბიჭი რა შეიძლება? არ ვიცი. არ მიულაპარაკე. ხოდა ადიქ იყო და დაურეკე. რა არ გაინტერესებს ად არის, როგორ არის, რა შრება. რა ვიცი, რა უნდა ხდება ეს? უშავ, და ვარ. უშავ? მოიცა თქვენ არაფერი არ გაგიგია. Yeah.